მოგესალმებით. 1921 წლის 25 თებერვალს საქართველოში რუსეთის საბჭოთა არმია შემოიჭრა და საქართველოს პირველმა დემოკრატიულმა რესპუბლიკამ არსებობა შეწყვიტა. ჩვენი სტუმარი იქნება ლელა გაფრინდაშვილი, ის ფილოსოფოსი, მკვლევარი, ქალთა უფლებადამცველია. მოგესალმებით, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ხალბატონი ლელა, რა სახის გამოცდილება, მემკვიდრეობა გვერდგო პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის სახით? თავად ის ფაქტი, რომ ეს იყო საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, აღიზიანებდა და ძირს უთხრიდა ბოლშევიკურ რეჟიმს. სწორედ ამიტომ ისინი ცდილობდნენ, რომ ამ ისტორიის ცირედი რაღაცა ნაპერწკლებიც კი არ გამოჩენილიყო. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს ამ რესპუბლიკას, საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას, 1918-1921 წლების დემოკრატიულ რესპუბლიკას ჩვენთვის? ეს არის უმნიშვნელოვანესი გამოცდილება, ჯერ ერთი იმიტომ, რომ ამ რესპუბლიკის პირობებში საქართველომ მიიღო კონსტიტუცია. კონსტიტუცია, რომელიც არის უზენაესი კანონი ქვეყანაში. სადაც ჩაიწერ აღიარებული იქნა ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და ადამიანის ეკონომიკური, სოციალური, სამოქალაქო, პოლიტიკური, კულტურული უფლებები. რაც არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ჩვენ თანამედროვე საქართველოში ვიგრძნოთ, რომ საუკუნის წინ შეიქმნა ეს ისტორია და რომ ჩვენ ვართ აი ამ ისტორიის, ამ უნიკალური ისტორიის მემკვიდრეები. ანა 21 წლის ასაკიდან სოციალურ დემოკრატიული პარტიის წევრი იყო. ის არაერთხელ დააპატიმრეს მეფის რუსეთის დროს. 1919-1921 წლებში დამფუძნებელი კრების საბიბლიოთეკო და სარედაქციო კომისიებში მოღვაწეობდა. 1925 წლიდან პედაგოგიურ საქმიანობას ეწეოდა. პარალელურად კი მონაწილეობდა ანტისაბჭოთა მოძრაობაში. საინტერესოა, რამდენად იყო განათლება ხელმისაწვდომი თანაბრად ჩვეული ადამიანისთვის, რადგანაც ძალიან ბევრი გამოწვევა დაისახა ამ პერიოდში. პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა შეიქმნა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში ყოფი საქართველოს საფუძველზე. იმპერიაში ჩვენი ყოფნის პერიოდი იყო რუსიფიკაციის განუწყვეტელი ისტორია. და ამ ისტორიაში რა თქმა უნდა ძალიან დიდი წვლილი აქვს ამ ისტორიის წინააღმდეგ, ანუ ამ რუსიფიკაციის წინააღმდეგ ბრძოლაში, სწორედ იმ განმანათლებლებს, რომელთა ასე ღვაწლი საფუძველზე უკვე მოხდა შემდეგ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში მათ შორის განათლების რეფორმა. ჩვენ თუ გადავხედავთ და უკვე თანამედროვე კვლევები ამის საფუძველს გვაძლევს, გადავხედავთ ბიუჯეტს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის და იმ სახსრებს და იმ ცდელობებს, იმ ნაბიჯებს, რასაც რესპუბლიკის ხელმძღვანელები აკეთებდნენ ამ მიმართულებით და შევადარებთ თანამედროვე სიტუაციას, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ბევრად ნაკლები პროპორციის თვალსაზრისით, ბევრად ნაკლები სახსრები იხარჯება დღეს განათლებაში სახელმწიფოს მიერ, ვიდრე ეს იყო 1918-1921 წლებში. დაამთავრა თბილისის ქალთა გიმნაზიის კურსები. 1905 წლიდან საცხოვრებლად სოხუმში გადავიდა, სადაც პედაგოგად მუშაობდა. სოხუმში აქტიურ მონაწილეობას იღებდა რევოლუციურ გამოსვლებში. 1917 წლამდე რამდენჯერმე დააპატიმრეს. 1919-1921 წლებში იყო დამფუძნებელი კრების, შრომისა და სახალხო ჯანმრთელობის კომისიების წევრი. პირველ რესპუბლიკას, როდესაც ვიხსენებთ, გვახსენდება ის ხუთი დეპუტატი ქალი, რომელიც ძალიან აქტიურად მონაწილეობდა სახელმწიფოს ფორმირების პროცესში და შემდგომ უკვე ფუნქციონირების პროცესში. სანამ ქალები პოლიტიკაში მონაწილეობას დაიწყებდნენ, რა გზა გამოიარეს, როგორ აღმოჩნდნენ ისინი საზოგადოებრივ სფეროში და კონკრეტულად რომელი ქალების სახელს უკავშირდება ეს მიღწევები? არსა და არ მომხდარა ისე, რომ ქალებს მიეღწია პოლიტიკური უფლებებისთვის განათლების უფლების გაუვლელად. პირველად ქალებმა მოიპოვეს განათლების უფლება, ან განათლების უფლების მოპოვება, ეს იყო პირველი ნაბიჯი საჯარო სივრცეში
ქალების დაშვების. როდესაც მე 1990-იან წლებში დავიწყე ამ ისტორიის კვლევა, ვერც კი წარმოვიდგენდი ამ რაოდენობის ქალების მონაწილეობას ამ პროცესში. უმნიშვნელოვანესი სამოქალაქო მოძრაობა, რომელიც მე-19 საუკუნეში წამოიწყეს განმანათლებლებმა, ეს იყო ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, მისმა ფუძემდებლებმა გააცნობიერეს, რომ სწორედ აი ამ გზით, აი ამ ქოლგით, ესე იგი წერაკითხვის გავრცელების ქოლგით, ისინი ხელშეუშლიდნენ რუსიფიკაციის პროცესს, ნაციონალური იდენტობის შენარჩუნებას შეეცდებოდნენ და ბუნებრივია, რომ აი ამ ნაციონალური იდენტობის შენარჩუნების პროცესში ჩართულები იყვნენ ასევე ქალები. და მათი წვლილი ქალების პოლიტიკური მონაწილეობის მომზადების თვალსაზრისით მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ ისინი ხელს უშლიდნენ რუსიფიკაციის პროცესს და ამით ერთვებოდნენ, ასე ვთქვათ, საჯარო საქმიანობაში, საჯარო სფეროში, და სწორედ ამიტომ ქალებმა განათლების უფლება მოიპოვეს ბევრად ადრე, ვიდრე ვთქვათ, რუსულმა რევოლუციამ მოგვანიჭა ჩვენ ეს უფლება. ჩვენი პირველი რესპუბლიკის არჩევნებში, საპარლამენტო არჩევნებში 1919 წელს 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ მიიღო მონაწილეობა. ქალებს მიეცათ უფლება არამხოლოდ სხვებისთვის ხმის მიცემისა, არამედ მიეცათ უფლება, რომ თვითონაც ყოფილიყვნენ არჩეულები. ჩვენ ეხლა კი არ ვბრუნდებ, ეხლა კი არ შევდივარ ევროპულ დისკურსში, დასავლურ დისკურსში, ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ დისკურსში, არამედ ჩვენ ვიყავით და აი ამ, ასე ვთქვათ, ბოლშევიკურმა და კომუნისტურმა რეჟიმმა უბრალოდ გამოგვათრია აი ამ დისკურსიდან ძალმომრეობის გზით. ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ლიდია მეგრელიძე. ახალი კვალი, 1 ივნისი 1915 წელი. ქართულ ქალთა მდგომარეობა საქართველოში. თანამედროვე დუხჭირმა ცხოვრებამ სხვა მრავალ საკითხთა შორის საშინელი სახით წამოაყენა დღეს მშრომელ ქალთა მდგომარეობა ჩვენში, სადაც გულგრილად უცხარიან სხვათა შორის ჩვენი ჟურნალისტებიც. მართალია, გასულ წელს მრავალი ლამაზი სიტყვები წარმოსთქვეს ქართველ ქალთა შესახებ, ბევრი კეთილი აზრებით მოფინეს მათი სავალი გზა, მაგრამ ყველა ეს ეკუთვნოდა საზოგადოების ზედაპირს და არსებითად არ ვინ შეხებია მშრომელ ქალთა მდგომარეობას ჩვენში. არ ვის აღმოუჩენია ჯადოსნური გასაღები, რომლის საშუალებითაც უნდა დაენახვებინათ მათთვის მომავალი ცხოვრების ბრწყინვალე განთიადი. ქალბატონო ლელა, საინტერესოა, რა სახის ბარიერები ხვდათ წილად ამ ქალებს, რომლებიც ცდილობდნენ თანდათან ქალთა საკითხი უკვე საზოგადოებრივი მსჯელობის საგნად გაეხადათ, წინ წამოეწიათ, და როგორი იყო დანარჩენი საზოგადოების დამოკიდებულება? მთავარი დებატი რა არის? დებატი არის საზოგადოების საწყის ეტაპზე, საზოგადოების ერთგვარი შიში, იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ქალები საჯარო სფეროში დამკვიდრდებიან, მაშინ ისინი დაანგრევენ საოჯახო სფეროს. ანუ რომ ქალებს, ასე ვთქვათ, თავარ არჩევნად საზოგადოება მიიჩნევს სწორედ არჩევანს ოჯახსა და საზოგადოებრივ და პოლიტიკურ საქმიანობას შორის. დებატი არ არის ერთგვაროვანი იგივე მამაკაცებთან დაკავშირებით, ხო? თუ ჩვენ ავიღებთ და შევადარებთ რაღაცნაირად სიტუაციას, რომელიც არის იმ დროინდელ ევროპაში, იქაც ასეა. არიან მამაკაცები, რომლებიც თანაუგრძნობენ ქალების სამოქალაქო და პოლიტიკურ მოღვაწეობას და არიან მამაკაცები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ამ მონაწილეობას იმ საფუძველზე, რომ ქალებს არ აქვთ არჩევანი, რომ ისინი უნდა დარჩნენ სახლში, რადგან მათი ნებისმიერი გარეთ გამოსვლა საჯარო სფეროში, სამოქალაქო და პოლიტიკურ სფეროში გამოიწვევს ოჯახის დანგრევას, რომელიც სახელმწიფო საფუძველია და ქალებმა ეს არ უნდა გაატარონ. ეს პერიოდი მეოცე საუკუნის, ნუ უფრო ადრინდელი, სხვათა შორის 1905 წლის რევოლუციაშიც ქართველი ქალები ძალიან აქტიურად მონაწილეობდნენ, ის პერიოდიც და უკვე 10-იანი წლებით ძალიან საინტერესო არის იმითი, რომ უკვე
მთავარი მეინსტრიმული პოლემისტები ამ საკითხში არიან ქალები. Да, ისინი აცნობიერებენ უკვე ამ პერიოდში, რომ მამაკაცებმა კი არ უნდა მიანიჭონ მათ უფლება სამოქალაქო და პოლიტიკური საქმიანობისა, არამედ თვითონ უნდა მიენიჭონ ეს უფლება. Ანუ თვითონ უნდა იყვნენ თავარი, ასე ვთქვათ, შემოქმედები თავიანთი სამოქალაქო და პოლიტიკური აქტიურობისა. ეკატერინე გაბაშვილი, ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე. ბატონებო, უეჭველია ყველას მოგეხსენებათ, რომ მთელ ევროპაში ქალთა საკითხი სადღეისო კითხვათ არის გადაქცეული და მთელი საზოგადოება გაფაციცებით ადევნებს თვალს, თუ როგორ გადაწყდება ეს უდიდესი კითხვა კაცთა ცხოვრებაში აღძრული. თვით ქალები რასაკვირველია ხელს უნდა უწყობდნენ ამ საქმეს და ამისთვის თითქმის ყველა ევროპის დედაქალაქებში დროგამოშვებით იკრიბებიან ქალთა დელეგატები და შემზადებულის პროგრამებით არკვევენ და ამზადებენ ამ საკითხის გადაწყვეტის გამარჯვებას. თავდაპირველად იყო ინდივიდუალური მცდელობები, ინდივიდუალური ბრძოლები, თუნდაც მაგალითად პუბლიცისტიკაში, სამწერლობო და ჟურნალისტურ საქმიანობაში ქალების მოღვაწეობის, შემდეგ უკვე იყო გარკვეული გაერთიანებები. აი, სწორედ ამ უშუალოდ ქალების მიერ ინიცირებული გაერთიანებების შესახებ რომ გვითხრათ, რომელ პერიოდს უკავშირდება და როგორი ხასიათის იყო, რა მიზნებს ემსახურებოდა. ეკონომიკური დამოუკიდებლობის მოპოვების ფასაზე ერთიანები 19 საუკუნეში დარსეობდა, მათ შორის ეკატერინე გაბაშვილის და ბიოგრაფიის ეს ნაწილი ჩვენში ნაკლებად არის ცნობილი, ის როგორც მწერალი, ვთქვათ, ვიცით, ხო? მაგრამ მისი საზოგადოებრივი აქტივობა და განსაკუთრებით მისი შენატანი იმაში, რომ დამკვიდრებულიყო ქალების ეკონომიკური აქტიურობის იდეა საქართველოში. ამ თვალსაზრისით მისი შენატანი ძალიან დიდია. მან 1895 წელს ჩამოაყალიბა სწორედ ასეთი სკოლა, სადაც განათლების იმ პერიოდის საგანმანათლებლო საკითხებიც, ასე ვთქვათ, განიხილებოდა, მაგრამ ამავე დროს ქალებს ასწავლიდნენ ჭრაკერვას. ეს იყო რაღაცნაირი სტრატეგია იმისათვის, რომ ქალებს მოეპოვებინათ ეკონომიკური დამოუკიდებლობა. მაგრამ უკვე 1905 წლის რევოლუციის შემდეგ ქალები ერთიანდებიან ეკონომიკური უფლების, ანუ შრომის უფლებისა და დასაქმების უფლების იდეით. Да, ам თვალსაზრისით აი ეს კოოპერატიული განვითარებები, ვთქვათ, რაც იყო პროფკავშირული განვითარებები, პროფკავშირული ერთობები, რაც ყალიბდებოდა, სწორედ ამ იდეის გავრცელებას და რეალურად ქართულ სინამდვილეში ინტეგრირებას ემსახურებოდა. ასევე უკვე ძალიან პოპულარული არის 1905 წლის რევოლუციის შემდეგ განსაკუთრებით მუშაქალების ინდუსტრიალიზაციისა და ურბანიზაციის პერიოდში ჩამოყალიბებული მუშაქალების ერთობები. მინადორა ქუთაისის ქალთა გიმნაზიაში სწავლობდა. 1901 წლიდან სწავლა ჟენევის უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტზე გააგრძელა. დამფუძნებელი კრების წევრად არჩევის შემდეგ მინადორა შრომისა და სახალხო ჯანმრთელობის კომისიების საქმიანობაში იყო ჩართული. ხელმძღვანელობდა ქალთა არალეგალურ ორგანიზაციას და აქტიურ ანტისაბჭოთა მოღვაწეობას ეწეოდა. ნაკლებად არის ჩვენთან ცნობილი, მაგრამ საქართველოში ხდებოდა 1905 წლის რევოლუციის პერიოდშიც და შემდეგაც მუშაქალების საპროტესტო გამოსვლები, იმისათვის რომ მათ მოეპოვებინათ თანაბარ შრომაში თანაბარი ანაზღაურება, რაც ეხება პოლიტიკური მონაწილეობის იდეით გაერთიანებებს. ამ თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი არის და პირდაპირი ტრანსლაცია არის ევროპული, ასე ვთქვათ, ვითარების და ევროპაში ამ იდეის მომწიფებისა კატო მიქელაძის მიერ 1917 წელს ქუთაისში ჩამოყალიბებული ქუთაისის ქალთა ინტერპარტიული ლიგა, სადაც კატო მიქელაძე მოიხმო ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ქალი იმ იდეის გასათვითცნობიერებლად, რომ ქალებს პოლიტიკურ უფლებებს მიანიჭებს არა რომელიმე კონკრეტული იდეოლოგია, ან რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტია, არამედ თვითონ ქალები. ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ქალები მანამდე 1919 წლამდე მონაწილეობდნენ თვითმართველობის არჩევნებში,
ეგრეთ წოდებულ ერობების არჩევნებში, ანუ პოლიტიკური პარტიები ასახელებდნენ ქალებს. რა თქმა უნდა, ბევრნი არ იყვნენ, მაგრამ იყვნენ ქალები. ბარბარე ჯორჯაძე, ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე. ორიოდე სიტყვა ყმაწვილ კაცების საყურადღებოდ 1893 წელი. ჟურნალი კვალი ნომერი 16. პირველიდანვე დაწყებული ყოველი კაცი დედაკაცების გაკილვაში ყოფილა და არის. ყოველივე ბრალეულობა ქალს მიაწერეს და დიდად ცდილობდნენ ეს თავის ამხანაგი ყოვლის გზით დაეცათ და დაემდაბლებინათ. სიყრმიდანვე ამას ჩასახოდნენ. შენ, რადგანაც შემოქმედს ქალად დაუბადები ხარ, შენი წესი ეს უნდა იყოს. ხმა გაკმედილი ჩუმადიყო, არავის შეხედო, არსად წახვიდე, ყურები დაიხშო, თვალები დახუჭე და იჯეკ. სწავლა და სხვა ენებით განათლება რა შენი საქმეაო. როდესაც ვსაუბრობთ ქალთა აქტივიზმის მნიშვნელობაზე, რა როლი ენიჭება ისტორიის გადააზრებას, რადგანაც რომ არა თქვენი და სხვადასხვა მკვლევარის აქტიური შრომა, ჩვენ კვლავ არ გვეცოდინებოდა ამ ქალების ისტორიები ასე დეტალურად. ამ გადააზრებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ ჩვენ დავინახოთ, რომ აი ამ თანასწორობის იდეის ჩაკერება კი არ ხდება ქართულ თანამედროვე ქართულ სამოქალაქო და პოლიტიკურ სხეულში. არამედ ეს იდეა არსებობდა და ამ გადააზრებას, ამ გახსენებას, ხო, ამ რეანიმაციას მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ პოლიტიკურ და სამოქალაქო დღის წესრიგში ემანსიპაციის თემა მონაწილეობდეს როგორც ჩვენი კულტურისთვის ბუნებრივი თემა და არაშემოტანილი და ჩაკერებული თავსმოხვეული თემა. ჩვენ ყავდა რელიგიური მოღვაწე ქალები, ყავდა პოეტი ქალები, ადრე წინა ეპოქებში მწერალი ქალები, მხატვრები, გესმით? ამიტომ ეს არ კინორეჟისორები ძალიან დიდი რაოდენობით, ამიტომ ეს არ არის ვთქვათ ისეთი კულტურა, რომელიც აბსოლუტურად სტერილურია ქალების სამოქალაქო, პოლიტიკური და კულტურული მონაწილეობა. მონაწილეობის თვალსაზრისით. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ახლა თანამედროვე საქართველოში გავჩუმდეთ და არაფერი არ ვთქვათ იმ პრობლემებზე, რომლებიც არსებობს და ვთქვათ, რომ ეს პრობლემები არ არსებობს, იმიტომ რომ საქართველო არის თამარ მეფის ქვეყანა. გესმით? ამიტომ ასეთი, ასე ვთქვათ, საყვედური იმ ადამიანების მიმართ, ვინც აქტიურია სხვადასხვა საკითხების პოლიტიკურ დღის წესრიგში მოთავსების თვალსაზრისით, არის არასწორი და არასამართლიანი. როდესაც ჩვენ ვახდენთ აი ამ წარსულის რეანიმაციას, უკვე აღმოვაჩენთ, რომ იგივე ოჯახში დალადობის საკითხი, ქალის მიმართ ნებისმიერი დალადობის საკითხი, მათ შორის სექსუალური დალადობის საკითხი, განიხილებოდა 19 საუკუნეში. განიხილებოდა პირველი რესპუბლიკის პერიოდში და კატო მიქელაძის გაზეთის სავსეა აი ესეთი დისკრიმინაციის ფაქტებით და ასე ვთქვათ აღშფოთებით აი ამ ფაქტების წინააღმდეგ. ეს რეანიმაცია ერთი მხრივ საინტერესო არის ისტორიისთვის და საჭიროა რომ დაიწეროს, მაგრამ საჭიროა ჩვენთვისაც, იმ ქალებისთვის, და არა მარტო ქალებისთვის, ვაჟებისთვის, გოგონებისთვის საჭიროა იმისაც, რომ თანასწორობის იდეა სადღეგრძელოს დონეზე კი არ არსებობდეს, არამედ ვაჟებმაც გააცნობიერონ, რომ თანასწორობა და თანასწორ არსებად აღიარება მათი შეყვარებული გოგოსი, მათი მეუღლე გოგოსი, დედის, დის, ქალიშვილის საჭირო არის იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ უფრო სამართლიანი, უფრო ჰუმანური და უფრო დემოკრატიული სახელმწიფო. დიდი მადლობა ქალბატონო ლელა ინტერვიუსთვის და ერთგვარი ისტორიული მოგზაურობისთვის საქართველოსთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პერიოდში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.